ესე იგი მართლა გვისმენენ ისევ ეს ნაბოზრები ბიჭო? გვისმენენ, აბა რა შვებია ბიჭო, ამათი დედა შევიცი. ე, გვისმენთ ეხლა მახიებები ბიჭო? ვის ეკითხები ბიჭო? ვეს ვაკითხები სოფიკთან ვინც გვისმენს ამ ნაბოზრებს, ამათ დედა შევეცი, ამათ არ იცი რომ კარგების მოსმენა არ შეიძლება. კაი, ჩიბო, კაი. ვის უსმენთ თქვენი დედას შევეცი ბიჭო? ა? თქვენი დედა მოვტყან ბიჭო. ამაღეთ ყურის ძირზე თქვენი დედას შევეცი. ჩიბო, ბიჭო, უარესად აღიზიანებ ძმაო ეხლა მაგათ ჩემი დედა. ვაღიზიანებ და გავაღიზიანე ამ დედასაც შევეცი, თვას გაღიზიანდებიან სოფელში. მაგრამ მერე დაგვიჭერენ სულ ყველა ძმაო, ჩემი დედა მოტყან. როგორ დამიჭერენ? როგორ დამიჭერენ თქვენ ბოზებო მომაფსმენებ? ეგრე არ მეფსია თქვენი დედას შევეცი. ჩიბო, დაგვიჭერენ ძმაო ყველას გეტყობა. დაგვიჭერენ და დაგვიჭირონ და დამიჭირონ და ეჭირონ დილამდე თუ არ გამყარდება. ჩემი დედა შევეცი თუ მეფესავით არ შევიდე ზორნაში ბიჭო რა. რა მთვრალი ხარ ჩემი. იმინა მეფესავით რა. იმენა გამოყლევდი ისეთი მთვრალი ხარ. არ მეშინია თქვენი თქვენ ბოზებო. პატარდას დიდი ყრით აშინებენ. ჩიბო, ჩემი დედა მოტყან. ხო არა ანძრეო ბიჭო, შენ რაც გინდა ისქენი ძმაო, ჩემ თავს რატო აჭერინებ ჩემი დედა მოტყან, რა გინდა? აუ შენ მაგარი ჩაჭმული ხარ ხო ბოზიშვილი ვიყო. რა გაგიკეთეს ამ ციხეში თო ესეთი თო. შენ ბიჭო, ყლე ხო არა ხარ მართლა ჩემი დედა? ის რომლები შენ მართლა ყლეო. ვის და შენ გეუნები ჩემი დედა მტყან, გადადიხარ წითელ ხაზზე ბიჭო, ეხლა ჩიბო ჩემი დედა. რა და რაც გაიგე ჩემი. აუ ვაფშე მთა შენ მომისმინე აქ ბიჭო. ხო გისმენ. აიღებ ეგ წითელი ხაზები გადამახაზე ყლეზე ერთი შენი დედასაც მან შევეცი შენი დედა შევეცი ბიჭო, შენ დედას მოტყან. აუ შენ დედა გაქვს მოტყნული რა კაცო. ხაზი უნდა გამადარებე ჩემი ხალილობი ბიჭო ხო არ ანძრევ შენ ვაფშე რა ინტერნეტის პრიკოლები ბაზრობ შენ ჩემა. რა გინდა შენ ვაფშე დო? ვერ მგონი წავე რა. მე წავე ვიში შენ მა. რა ეს არ წახვიდე ვაშა შენ. ჩემი დედა ბზიშვილი. რა გინდა რა? ჩემი დედა შევეცი სიმონ. ელი გადმოდი რა ბზიშვილი. რა გინდა? გადმოდი ძმაო. არ წახვიდე ბიჭო. ბიჭო, ჩემი დედა ე ვაშა, ჩემი დედას მეკებე. აი!.